გადაცემულად ელემა გურებლებო, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პროექტს Art Historia. დღეს ჩვენი სტუმარია მოწვეული ქალბატონი სალომე თამაშვილი. გამარჯობათ ქალბატონო სალომე. Იგი არის საერთაშორისო ქართულ-ფრანგული ასოციაცია ჟეფას წევრი, ახალგაზრდა, მაგრამ უკვე ძალიან წარმატებული და აქტიური. Დღეს წარმოგიდგენთ როგორც წევრი, მაგრამ წარმოგიდგენთ როგორც ახალგაზრდა უკვე დიზაინერი. Გეტყვით პატარა მის ისტორიას, რომ იგი სწავლობს 105 საჯარო სკოლაში. Სამწუხაროდ ამ სკოლაში ფრანგული ენა არ შეისწავლება, მაგრამ ქალბატონი სალომე უკვე სწავლობს და ცოტა-ცოტას უკვე საუბრობს. Მან გაიარა პატარა ხატვის გაკვეთილები, რაც წაიხვარა, ისე ვფიქრობ 4 წლიდან ხატავთ, ხო? კერავთ, კი. Მოდით მოგვიყევით თქვენ შესახებ, აი რომელი ასაკიდან დაიწყეთ და როდის დაინტერესა. 4 წელი ძალიან მცირეა, პატარა ზღვოვანება, მაგრამ მაინც მოგვიყევით ამის შესახებ, როგორ დაიწყეთ ეს თქვენი ხატვა. Ჩვენ აქ სალომეებმა წარმოგვიდგინა მოგვიტანა მისი ნამუშევრები, რომლებსაც შემდეგ უკვე კოლექციის სახით უკვე ორგანიზაციის ღონისძიებაზე, რომელიც პატარა საიდუმლოს ვიტყვი, რომელიც დეკემბრის ბოლოს მიწოლოს გაიმართება ჩვენი ღონისძიება და მათ იქ ექნება წარმოდგენილი ეს ნამუშევრები, ცოტ-ცოტას გაჩვენებთ ასეთი და მოგვიყევით თქვენ შესახებ, თუ შეიძლება. Ძალიან საინტერესო ნამუშევრებია. Მარტო დიზაინი კი, მაგრამ ხატვაში ძალიან დიდი ნიჭია. კი, არა, აი ხატვა დაიწყო, მე ვფიქრობ 4 წლიდან, ხო? მოდით მოგვიყევით, როგორ დაიწყო რამეერად. ეს ნიჭი დედასგან გამოიყვა საერთოდ 4 წელს იყავი, როცა ვდებო კერმა მასწავლა და მჩემებურად ეს ბარბის და თოჯინებს უკერავი ხოლმე პატარ-პატარა რაღაცებს. Ამის შემდეგ მარტო ხატავდი, კერმა არ განვიძლებია და შევედი ხატვაზე. Ხატვაზე ძალიან ცოტა ხანი ვიარე და გამოვედი. Მე ვიყავი ეს ჩორები ისე მივედი. Და უკიდებლად. Დიახ, ყველაფერს თავი კიდევ ვაკეთებდი, მარტო მასწავლებთან ვიარე ხატვაზე. Შემდეგ ჩორები ჩემთვის გამოვიძებია ხატვა, აღმოთ კერა და შემდეგ გადავწყვიტე კერაზეც. Როგორ შეგიქმნათ ის თქვენი ნახატებიდან რაღაც? Და შევედი კერვის გაკვეთილებს და კერძო მასწავლებელთან. უკვე სადღაც 10 წელია სტანდარტ კერვაზე და დამოკიდებულებთ კერა, მაგრამ მაინც ჩემი კერა ზედამხედველობის ქვეშ. კი, ჩვენ გეტყვით, რომ ქალბატონი სალომე კერვაში ემზადება ერთ-ერთ წარმატებულ კერა ქალბატონთან, დიზაინერ ქალბატონთან, რის სახაც და გვარსაც გონიბულად აღვასახელებთ. Და რატომ აი ესეთი, მე ვხედავ, რომ მას აქვს უფრო მეტად ესეთი ელეგანტური და მაღალი მოდის კაბებს ქმნის, ხატავს, კერავს, ვიცი რატომ. Ნამდვილად უკვე შესრულებულია, ხო, კაბა შეკერილია, რომელიც და მარტო კაბებს კერავთ, შარვალი. Შარვალი მარტო კომბინეზონი გვაქვს შეკერილი, ჯერჯერ ვკითხოთ ეს დაუმთავრებელია ჯერ. Მაგრამ თვითონ მაინც კაბებს. მაღალი მოდის კაბებს ქმნის ქალბატონი. Ფერსაცმელთან დაკავშირებით რომ ვფიქრობთ ფერსაცმელს, იმიტომ რომ აქტიურად ფერსაცმელთან მეტად აუცილებელი ფერსაცმელს როგორც დიზაინერი და ფერსაცმელი. კი, თავიდან მე როცა მომდოდა დიზაინერობა, კიდე მაშინ მქონდა ისეთ გათვალისწინებული, რომ ფერსაცმელიც მეტად ჩემი მიწანებული. Და ვფიქრობ, რომ პაპირებს მაგასაც. Ერთი კითხვა მაქვს. მარტო ქალის ტანსაცმელს კერავს თუ მამაკაცს? აი ეგეთ ძალიან მომწონს საერთოდ კაცის ტანსაცმელი და ვფიქრობ კაცების ტანსაცმელს აჩერდება. Особенно საინტერესო ბიზნესი გეტყვით მამაკაცებს. Тоней кайф. Თქვენ ახლა ფაქტიურად მეათე კლასში ხართ, ხო? Ანუ აბიტურიენტი. აბიტურიენტი. Тоней кайф. გეტყვით, რომ ის თავის ფეხსაცმელთან ერთად ქმნის ამ თავის მაღალი მოდის კაბებს და
როგორც ორგანიზაციის წევრს ჩვენ კი კარგად ვცნობთ უკვე სალომეს, მაგრამ გეტყვით თქვენს მოყოლებულებს, რომ ეს სალომე მუდმივად არჩევდება, მუდმივად არის განვითარების სტადიაში, მას უკვე შექმნილი აქვს ინსტაგრამზე თქვით, მოყევით ამის შესახებ. ამას რომ ხატავდი, გადავწვიდე ჩემი აკაუნტი, შემიქმნე ინსტაგრამზე და ცოტა ფოლოვერი მყავს, სახელია ჩემი სარი და დიზაინერ და იკვდებ ჩემს ნახატებს. Და შემდეგ იმაშიც მქონდა, რომ ჩემი შეკარებული დასაცმელიც დაიდო, მაგრამ ჯერ არ ანუ ასაცმელ შეხოთქენა ის შარფი ქუნდი ამ მაყურებლებთან მუშაობ თუ მარტო არა ძალიან საინტერესო ნამუშევარია დიზაინერულად თქვენთან არ ვიცი რა ხდება ჩემთან არის მხოლოდ მაღალი მოდა ჩემთან მხოლოდ მაღალი მოდა არის ამიტომ ის ესეთი წარმატებები მინდა რომ გისურვო, მაგრამ ამისთვის ის არიშურებს ძალას ღონეს და იმის გამო რომ ეს ასეთი მაღალი მოდის ტანსაცმელს ქმნის ფრანგულის შესწავლაც ამიტომ დაიწყო, იმიტომ რომ რა ვიცი რა ხდება საერთოდ მოდის ქვეყანა მოდის ახლა ნამდვილად უნდა მომავალთანაც ყოველდღე დიზაინერული მიმართულებით გამოცემოს ეს ეს და უნდა საპრანეჩი დაიღოს თავის კოლექცია და მოხდეს გამოცემა. ასაც ჩვენი ორგანიზაცია აუცილებლად ქუჩში დაგიდგებათ, ექნება ერთ-ერთი აქტიური მიიღოთ მონაწილეობა საპრანეჩი. აუცილებლად ასეთ ახალგაზრდებს ნამდვილად ხელშეწყობა ჭირდებათ. დავაანონსებ აქვე, რომ ქალბატონი სალომე თანდაშვილი მიიღებს მონაწილეობას ასოციაციის ღონისძიებაში და სწორედ იქ მიიღებს გამოფენს მის კოლექციას უკვე ტანსაცმელების მოდელებს. მე ვფიქრობ, რომ ის ამ ჩანახატებში და სკეჩებში უკვე იგრძნობა ფრანგული მაღალი მოდის ელემენტები. შეიძლება ბევრი არ მესმის ახლა ამ ხატვაში და ასე შემდეგ, მაგრამ ელემენტებს ვხედავ, რომ ეს არის მაღალი მოდა. დარწმუნებული ვარ, ჩვენ შემდეგ ღონისძიებებზე აუცილებლად ჩვენ ხმამაღლა ვიტყვით, რომ ჩვენ ვაცმევს ქალბატონი სალომე თანდაშვილი. ამას ეს იქნება ხო პირდებით. როგორც სამეს უნდა ასევე მიიღოს პროექტში მონაწილეობა, ეს პროექტი იქნება შევისწავლოთ ფრანგული ენა, პროექტში უნდა მონაწილეობა მიიღოს, სურვილი აქვს და იმედია ამ ისწავლეს ფრანგული ენას და თავისუფლად შეესწავლოს. კი, პროცესშია, ამიტომ ზუსტად ამიტომ ვთქვი, რომ ასეთ ახალგაზრდებს ნამდვილად ხელშეწყობა ჭირდებათ, რომ ადამიანი სახეზე ყავს, რომელიც არ ჩერდება. ხო? ასე. კიდე რა ხომ არაფერს დავამატებთ თქვენ შესახებ. აბიტურიენტი, თქვით რომ აბიტურიენტი ვარ, სად სწავლობ? რა მიმართულება გაქვთ არჩევ? ალბათ ტურიზმის განხრით წავალ, ან სოციოლოგიის განხრით, ზუსტად თქვენ ესე იგი გატაცება, თქვენ დიზაინერობა და პროფესია სხვა საფეხურით თუ არა, მეც მქონდა გეგმაში, რომ მიმუშავა იქ, სადაც უფრო დიდი შანსი მქონდა ფინანსების სიმხრივ და შემდეგ მოგრძნობული თანხით განვიხორციელებინა ეს ყველაფერი და გავხდარიყავ დიზაინერი, ან დიზაინერობა მინდა პროფესიად. ძალიან კარგი. ტურიზმით საჭიროა, სხვათაშორის აი საფრანგეთთან ერთად ჩვენ გარკვეულ პროექტებს ტურიზმის მიმართულებით და იმედია თქვენ კიდევ უფრო მოვიზიდოთ. ჩვენი დიზაინერული ნიჭები და სათხო არ აქვს გაკეთება. მოიზიდოთ აქეთ ბევრ ფანტომეს. ასე რომ ქალბატონი სალომეს ნამუშევრებს უფრო კარგად გაეცნობიან პავლინის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, დეკემბერში, დეკემბრის მიწურულს იქნება ჩვენი ღონისძიება. გვეწვიეთ, ნახეთ მისი კოლექციები. დაათვალიერეთ მისი სოციალური გვერდი, სადაც კარგად უფრო ახლოს გაეცნობით მის შემოქმედებას და აქტივობებს. წარმატებებს გისურვებთ, ქალბატონო სალომე. ძიუნჩი შოლებიდან მოდის. დიახ, დედასთან. დედასთან მოდის ეს ხატვა, დიზაინერობა და ეს მოთხოვნები ძალიან კარგი. დედას ხომ არ ხასე შესრულებული
მაგალითად თქვენთან მიქნება წარმოებული, მაგრამ ოთხი გასავლეთ როგორ უნდა და მიმართულება ალბათ მაინც დედისგან გაქვთ ხო მიჩიტები ხო? დედას აქვს რაღაც ნახატები ბავშვობიდან მოგონთ, ეხლა არ ახატავს. ჩამოხატავ ესე. ეს ესკიზი გაკეთებული, რითიც შემდგომ უნდა გამოიჭრა და უნდა იყოს თავის სახე განსაცდელი. ასე რომ ორგანიზაციაში სულ მალე გვეყოლება წარმატებული დიზაინერი და წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო სალომე. Ești un om de pro, primul designer, eu, vezi, ce mi-am organizat, ce să fiu. Ei, zustat, da, am vitom cu mamă, cu mamă, cu arom, ce dacă am și ce vit, cu etrom, ce nu ați mers, ca o dată mi s-a rămas. Ce nu cos, pemțele, hatule, poete, musicose, compozitore, designeri, acolo, dar organizația și dacă ne dăm din alea, designeri, ce ar fi. Mă mai iar avem picro, pro, că ce am o halve bune designeri, ce nu organizația și romeriți ce ați mers. Am gera pe mama ca să stau să ți zic eu dau. Nu știu, mai să nu. Cai tu am să ne. Mădlobă să mă gărsene tot cabatonul Salome, თქვენი ასეთი აქტიურობისთვის, ორგანიზაციაში ასეთი ჩართულობისთვის, წარმატებებს გისურვებთ თქვენს საქმიანობაში. Da, ჩვენი მე ვიცი რომ შობლებისგანაც უაღრესი დახმარება გაქვთ რომ თქვენ და ხელშეწყობა რომ თქვენი ტალანტი ეს გამოვლინდეს. ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან თქვენ აუცილებლად დიდი ხელშეწყობა გაქვთ და გეკნებათ სამომავლოდაც ვითანამშრომლებთ, ასე რომ დაგეფშვიდობები წარმატებებს გისურვებთ, უმაღლეს დაამატებით. წარმატებები, წინსვლა და დიდასპარეზე გასვლა. Მოდის ველეურში მონაცხადების მიღება, საფრანგეთში, საქართველოს ხელშეწყობის მიღება. წარმოდგენს ის უროთ ყოველთვის. დედინამო ტელემაყურებლებს და მომავალი ქალბატონი სალომე უფრო საინტერესო უკვე შეკერულ განსაცმას მოიტანს, რომელიც შემდეგ ჩვენებებში იქნება უკვე საფრანგეთში. Წარმოდგენილი. Нахомис. Пожалуйста.